ნუ მოკლედ green light-ზე რა შეიძლება ითქვას 2002 წლიდან არის ბაზარზე და პირველად საკოლექციო მოდელებს არ აწარმოებდა. ხო. აწარმოებდა სათამაშოს. მფლობელის სახელი არ მახსოვს. ვინ იყო? ერთი ტიპი იყო რა, რომელმაც დაიწყო სათამაშოების წარმოება და მერე გადავიდა საკოლექციოზე. და მერე რატომღაც გაყიდა. ხო, აი სულ მიგვიც ხომ რა გინა ბურაძო და მაისტორმა ვიყოთ. ხო. ჩინელებს მიყიდეს. ანუ ეგეთი ბიზნესები, რომელიც სამართლებს რატომ უნდა გაყიდო? თან მით უმეტეს, როცა ბაზარზე უკვე ზიხარ რა, კარგად. გაყიდეს, მოკლედ ეს green light-ი და იყიდეს ძმებმა 2013 წელს და გადაწყვიტეს, რომ უნდათ ფილმებიდან მანქანების გამოშვება რა. და გამოცხადდა ტენდერი. ზოგადად ეგრეა ხოლმე რა. ფილმის მანქანის გამოშვებას ლიცენზია ჭირდება რა. ჯერ ხო ჩვეულებრივ მანქანასაც ლიცენზია ჭირდება და ფილმიდან რომ გამოუშვა ორმაგი ლიცენზია გინდა რა. ხო. და ტენდერი გამოცხადა და green light-მა მოახერხა და მარტო green light-მა მოიგო მაშინ ეს ტენდერი და პირველი სერია იყო Forza-ის სერია, რომელიც ჩაუსვეს წარმოებაში. მანამდე ელეონორი ჰქონდათ, მაგრამ ისე რა, ანუ ელეონორით დაიწყეს, ხო? ფილმების თემა კი. ხო. ნუ ეხლა და ახალ ფლობელობაში უკვე ამ მანქანით დაიწყეს. კი ბატონო. არა, ისე სხვათა შორის ხო ამ მანქანით არა. Forza-ის სერია გააკეთა. Forza-ის სერიით. ანუ ფილმების თემა დაიწყეს Forza-ით. ოფიციალურად რა. გასაგებია.